ამ ხელნაწერის ანდერძის თანახმად ჩვენ ვიგებთ, რომ აღნიშნული ხელნაწერი აფხაზეთის მთავრის მიხეილ შერვაშიძის დაკვეთით არის გადაწერილი და ეს ხელნაწერი გახლავთ ანდრია სალოსის ცხოვრება. აფხაზეთში დაცული ხელნაწერები მნიშვნელოვანი და ხშირ შემთხვევაში პირველად ერთადერთ ისტორიულ წყაროს წარმოადგენენ. ამ რეგიონში სამწიგნობრო კულტურის განვითარებაზე მიანიშნებს როგორც საკათალიკოსო ცენტრის არსებობა, ასევე სხვადასხვა საეპისკოპოსო ცენტრი. მომდინარე აფხაზეთის რეგიონიდან შემოგვჭა სხვადასხვა ხელნაწერი და ჩვენ შეგვიძლია ეს ხელნაწერები სამ კატეგორიად გავაერთიანოთ. პირველ კატეგორიას მივაკუთვნოთ ხელნაწერები, რომლებიც უშუალოდ აფხაზეთში დაიწერა და გადაიწერა. მეორე კატეგორიის ხელნაწერებს ჩვენ შეგვიძლია მივაკუთვნოთ ის ხელნაწერები, რომლებიც მართალია აფხაზეთის რეგიონში არ შექმნილა, საქართველოს სხვადასხვა რეგიონში შეიქმნა, მაგრამ გარკვეული ისტორიული მოვლენების შედეგად ამ ხელნაწერებმა ბინა დაიდო სწორედ აფხაზეთის ეკლესია მონასტრებში. და მესამე კატეგორიას მივაკუთვნებდი იმ ხელნაწერებს, რომლებიც შინაარსობრივად არის აფხაზეთთან დაკავშირებული. პეტერბურგის მეცნიერებათა აკადემიის დაკვეთით არქიტექტორი რეისნერი ჩამოვიდა საქართველოში, მან იმოგზაურა აფხაზეთსა და სვანეთში და თავისი მოგზაურობა აღწერა ნაშრომში, რომელიც აი ამ ხელნაწერით არის წარმოდგენილი. ის ცნობები, რომელსაც რეისნერი გვაძლევს, პირველ წყაროს წარმოადგენს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ისეთი ხელნაწერები, როგორიცაა ბიჭვინთისა და მოქვის სახარება. ასევე მე-19 საუკუნის სამსახველი ისტორიული ფაქტები, სადაც იშვიათ ისტორიულ მოვლენებს ვეცნობით. ბიჭვინთის სახარება გადაიწერა, მითითებული მართალია უშუალოდ არ არის სად გადაიწერა, მაგრამ ნამდვილად ვიცით, რომ ბიჭვინთაში იყო დაცული და ამაზე მოწმობს ის მინაწერები, რომელიც ხელნაწერს აქვს. აღსანიშნავია, რომ ბიჭვინთის სახარების ყდა დღეს ცალკე არის, ბიჭვინთის სახარების ხელნაწერი ყუთში არის მოთავსებული და მისი წარწერა შეიცავს ძალიან საინტერესო მინაწერებს, სადაც საუბარი არის შერვაშიძეებისა და დადიანების ურთიერთობაზე. მოქვის სახარება ერთადერთია, რომელიც მე-19 საუკუნის ეპოქას, ტრადიციასა და ტენდენციას ასახავს. და ცნობილია თავისი ტრადიციული ქართული ორნამენტებითა თუ სიმდიდრით. მოქვის მინიატურები გასხვავებული ტექნოლოგიით არის შესრულებული. მინიატურები დატანილი არის ფურცლოვან ოქროზე, ჯერ ფურცლოვანი ოქრო არის დასმული და შემდეგ უკვე მოხატული არის და დროთა განმავლობაში ეს ოქროს ფირფი და ფურცლოვანი ოქრო დაზიანდა და უბრალო შეხებაც კი ხელნაწერთან განაპირობებდა იმას, რომ იშლებოდა და მთლიანად ცვიოდა. მე-19 საუკუნეში არის აგებული და დაარსებული მოქვის საეპისკოპოსო ტაძარი და ბედიისა და დრანდის. რა ენაზე მიმდინარეობდა იქ წირვა-ლოცვა? აფხაზურად, ცხადია არა, იმიტომ რომ ასეთი ტრადიცია არ არსებობდა და საერთოდ ასე ვთქვათ, დამწერლობა მე-20 საუკუნეშია აფხაზური შექმნილი, ხო? აბა რა ენაზე მიმდინარეობდა? რა თქმა უნდა, ქართულად ამას მოწმობს იგავური წარწერები, ამას მოწმობს უამრავი საისტორიო წყარო, ამას მოწმობს იქ დაცული და გადაწერილი ქართული ხელნაწერები და აი ჩვენთან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული რამდენიმე ასეთი გამორჩეული ნიმუში, მოქვის სახარება, ბიჭვინთის სახარება და ასე შემდეგ, სწორედ აი ამისი დასტურია. მნიშვნელოვან ხელნაწერებს შორის მოქვის სახარება იყო ყველაზე მეტად დაზიანებული და ყველაზე მეტად საჭიროებდა კონსერვაციას. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოგვეყვწვია უცხოელი ექსპერტები, თუმცა ამას განსაკუთრებული მხარდაჭერა და დაფინანსება ჭირდებოდა. დიაგნოსტიკის შედეგების მიხედვით, შემდეგ ერთ-ერთმა სპეციალისტმა, ავსტრიელმა სპეციალისტმა ანდრეა პატაკიმ, რამდენჯერმე ვიზიტის შედეგად მოახდინა ამ მინიატურების კონსერვაცია. ძეგლის ბეჭდური ვერსია ავთენტურ ფორმატს ინარჩუნებს და 155 მინიატურის რეპროდუქცია შეიცავს. გაჩნდა იდეა, რომ გამოცემულიყო ალბომი თანამედროვე დონის, თანამედროვე პოლიგრაფიული მოთხოვნების შესაბამისი, სადაც იქნებოდა სრულად წარმოდგენილი მინიატურები საკმაოდ მაღალი ხარისხის. სახარება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობართა საზოგადოების ინიციატივით, ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის ხელშეწყობით გამოიცა. სახარების გამოფენა პრეზენტაცია სახელწოდებით „ერთად გადავარჩინოთ მოქვის სახარება“ უკვე გაიმართა და მისი ნახვის შესაძლებლობაც ყველას ჰქონდა.